Ახლოს თუმცა ჯერ კიდევ ძალიან შორს. Რუსეთსა და გერმანიას შორის დაწყებული გასატენის ჩრდილოეთის ნაკადი ორის მშენებლობის დასასრულებლად მხოლოდ სამუშაოების 6%-ია დარჩენილი. Თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაწესებული სანქციების გამო საფრთხის თავიდან ასაცილებლად ბევრმა ევროპულმა კომპანიამ უკვე მიიღო გადაწყვეტილება პროექტიდან გასულიყო. Fortuna ახლა კვლავ განაახლა გასატენის პროექტზე მუშაობა. Მიუხედავად იმისა, რომ ბაიდენის ადმინისტრაციის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით იგივე რჩება, რაც წინა ადმინისტრაციის დროს იყო. Euronews-თან ინტერვიუში გერმანიაში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მიიღებს ყველა აუცილებელ და შესაბამის ზომას, რათა შეაჩეროს ჩრდილოეთის ნაკადი ორის მშენებლობა, რადგან ეს გასადენი საფრთხეს უქმნის ამერიკისა და მისი ევროპელი მოკავშირეების ეროვნულ ინტერესებს. Ამ საკითხში მოულოდნელად ჩაერია გერმანიის, მეკლენბურგისა და დასავლეთ პომერანიის მხარის ადგილობრივი ხელისუფლება. Და სადა ბიზნეს კომპანიებისათვის სანქციების არიდების კუთხით გარკვეული ნაბიჯები გადაედგა. Ამ ფონდის არსი იმაში მდგომარეობს, რომ საჭიროების შემთხვევაში ფონდს შეუძლია იშვიათი წარმოების მანქანა დანადგარებისა და პროდუქტების შეძენა და მათი შენახვა. Თუ კი მშენებლობის პროცესში მომავალ თვეებში ან წლის განმავლობაში საჭირო გახდება, ფონდს შეუძლია გადასცეს ეს მასალები იმ ფირმებს, რომლებიც მშენებლობას აწარმოებენ. Მაგრამ ჩდება კითხვა, თუ საიდან მოდის ეს ფული. Დაახლოებით 250.000 ევრო ფონდში სახელმწიფო ხაზინიდან მოხდა, ხოლო საწყისი 20 მილიონი ევრო კი ჩრდილოეთის ნაკადი ორის მშენებელმა კომპანიამ გადარიცხა. გერმანიის გარემოს დაცვითი ასოციაციის წარმომადგენლება უკვე შეიტანეს არჩელი ადგილობრივ სასამართლოში ამ ფონდის საქმიანობასთან დაკავშირებით. Ამ ეგრეთ წოდებული კლიმატის დაცვის ფონდის ხარჯების 99%-ს იხდის ჩრდილოეთის ნაკადი ორის მშენებელი კომპანია, რომელიც რუსულ კომპანია გაზპრომს ეკუთვნის. აქედან გამომდინარე გაუგებარია, ვინ არის პასუხისგებელი. ჩრდილოეთის ნაკადი ორი ასევე განსაზღვრავს ეკონომიკური ოპერაციების მენეჯმენტს. გერმანია დაინტერესებულია, რომ გასადენის მშენებლობა მალე დასრულდეს. Ხელისუფლების მტკიცებით საჭიროა დამატებითი რაოდენობის ბუნებრივი აირი, რათა ბირთვული და ქვანახშირზე დაფუძნებული საწვავი ენერგია აღარ გამოიყენონ. Ექსპერტების განცხადებით კი ჩრდილოეთის ნაკადი ორის მშენებლობა საჭირო არ არის და ამავე დროს ეწინააღმდეგება ევროკავშირში ენერგეტიკისა და კლიმატის მიზნებს. რუსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ალექსეი ნავალნის დაპატიმრებისა და რუსეთში გასულ კვირას გამართული მასშტაბური საპროტესტო აქციების ფონზე გერმანიის ხელისუფლებას კვლავ მოუწოდებენ შეაჩეროს გასადენ ჩრდილოეთის ნაკადი ორის მშენებლობა. მაგრამ მიუხედავად ნავალნის გათავისუფლების მოთხოვნისა, გერმანიის ხელისუფლების პოზიცია გასადენის მშენებლობასთან დაკავშირებით არ შეცვლილა. ხელისუფლება აცხადებს, რომ გასადენის მშენებლობა და ნავალნის საქმე ერთმანეთთან არ არის დაკავშირებული.